აფხაზეთობა 2010 წლებში ეთნოგრაფიულ მუზეუმში ქართულ აფხაზური ქორწილი გამართა. ქართველი ლაშა დარსანიასა და აფხაზი ლიკაგონიას ქორწილს, რომელიც აფხაზური ტრადიციების დაცვით შედგა, დასაწყებების გარდა აფხაზეთის მთავრობის წევრებიც ესწრებოდნენ. დღესასწაული, რომელიც ბოლო წლებია ტრადიციად იქცა, მსურველებს მთელი დღის მანძილზე მასპინძლობდა. ეთნოგრაფიულ მუზეუმში დილიდან ბავშვთა ანსამბლები და ცნობილი მომღერლები მღეროდნენ. Да, полас миулоцо დღევანდელი დღესასწაული აფხაზეთობა 2010 და დღეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღე იმ კუთხით, რომ აქ თქვენ ხედავთ ძალიან ბევრი სტუმრებია მოსული ამ დღესასწაულზე და ყველაზე მთავარი რაც მოხდა ის ჩატეხილი ხიდის აღდგენის პროცესი უკვე დაწყებულია და ეს ახალგაზრდები ლაშა დარსანიამ და ლიკა გუნიამ დღეს შექმნა ქართულ აფხაზური ოჯახი. მე მინდა მათ მოულოცო ეს უბედნიერესი დღე. ჩვენ აღვნიშნავთ აფხაზეთობას კიდევ ერთხელ ვაცხადებ და ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ერთი ქვეყანა, ჩვენ გვაქვს საერთო მიწა, საერთო ისტორია, საერთო ტრადიციები, ეს ერთი ოჯახია და ძალიან სიმბოლურია, როდესაც დღეს ახალ კედავ ოჯახს ჩაეყარა საფუძველი. ვაპირებ ხსენია ხაჭი პაზრავის ეხტო პრიშოს. მინდა ყველა აქ მოსულ ადამიანს მიულოცო დღევანდელი დღე. ეს არის დღესასწაული ყველა იმ ახლად დაქორწინებულთათვის, რომლებსაც დღეს ქორწილი აქვთ. დღევანდელი ღონისძიება გვიჩვენებს, რომ საქართველოს კულტურა ერთიანია და ჩვენი ხალხები ისეთი კულტურით არიან დაკავშირებულნი, რომ მისი გაყოფა ვერანაირი პოლიტიკური მეთოდებით ვერ მოხერხდება. ვილოცავ დღევანდელ დღეს აფხაზეთის დღეა და ღმერთმა მომავალწელს აფხაზეთში დაბრუნებულიყავდე იქ გაგვეწარებს ეს დღე. ძალიან დიდი შთაბეჭდილებით მივდივარ და მყავს ორი ბავშვი, რომლებსაც არ ნახიეთ ეს ყველაფერი, მაგრამ ყველაფერი ისე წარმოიდგინეს, როგორც ალბათ იქნებოდა რა.